გამარჯობა. დღეს ჩვენ ყველანი ერთად მივდივართ მარნეულში. მარნეულში ცხოვრობს დედაჩემის დედაშვილი ნანა, რომელსაც ჰყავს 4 უსაყვარლესი შვილი. მათ ხშირად ჩასვლას ვერ ვახერხებ ხოლმე, მაგრამ ვცდილობ, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ვესტუმრო. დილით პაატამ წამიყვანა სამსახურში, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ შაბათობითაც მუშაობ ხოლმე და მას შემდეგ, რაც ყველა გოგონა ბავარჩიშე, გამოვიცვალე და მომემზადე წასასვლელად. მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ ერთი დღით მივდივარ, მომიწია იამხელა ჩანთით წასვლა, ვინაიდან რაღაცა ტანსაცმელები გადავაწყე სახლში და მინდოდა, რომ ბავშვებისთვის ჩამედანა. ამასობაში მოვიდა პაატა და წამიყვანა სამგორში, საიდანაც გადის ტრანსპორტი მარნეულის მიმართულებით. პირველ რიგში ჩავედით მარნეულის ცენტრში, სადაც დავინახე სწორედ ეს სპორტდარბაზი, სპარტა ფიტნესი. ძალიან დამაინტერესა, თუ როგორ გამოიყურებოდა და რა სიტუაცია იყო, და სიმართლე გითხრათ, მინდოდა, რომ შევსულიყავი და მენახა, თუმცა მაგისტრო არ მქონდა, უკვე უნდა გადამჯდარიყავი მეორე ტრანსპორტში, რომელიც მიდიოდა უშუალოდ ჩვენი სოფლის საიმერლოს მიმართულებით. ცენტრიდან დაახლოებით 15 წუთში უკვე საიმერლოში ვიყავი და როგორც ყოველთვის იქ დამხვდნენ უსაყვარლესი ადამიანები და უთბილესი გარემო. ვცდილობ ხოლმე, რომ ზაფხული ისე არ გავიდეს, ბავშვებთან ერთხელ მაინც არ ჩამოვიდე, თუმცა სამწუხაროდ შარშანეს ვერ მოვახერხე, შესაბამისად პატარა მარიამი არ მინახავს 2 წელზე მეტია. მას განსაკუთრებით გაეხარდა ჩემი სტუმრობა და მეც მაქსიმალურად ვეცადე, რომ ეს ერთი დღე ძალიან სახალისოდ და კარგად გაგვეტარებინა. აი, მეგობრებო, ახლა მარის უნდა გავუკეთოთ თმები. ხო, ახლა ესე არის ახლა და მე გაჩვენებთ, როგორ გავუკეთებ. დავასრულეთ. აი, ესეთი გამოვიდა ორი ნაცნავი. იცი რა ლამაზად გაკ? ვარდისფერი თმის ამაგრებიც გავაკეთე. აჰა. მალინა მარწყვი? იცი რა გიგილა, მალინა არის, უბრალოდ ხომ არის. ეე, რამდენი არის? ნახერე ლამაზია. ცა. ეს ჩეულები, გვალები. და გემოც და ამას. აბა? ეს ჩეულები. აა, ეს სხვადასხვა ჯიშებია, ხო? ეს არის მრგვალი და ეს არის მარტოს ფორმის, ხო? აუ, რა გემრიელია. თურქული ალუჩა? ხო, აგარასია. რაბაცია, რაბაცია ხეგ. ეხლა ისეთი მზეებია, რომ კიდე მწიფდება კარგად. აი, დღეს მოუკრიფე და დილას და უკვე მწიფეებია. გაგაქია. აი, ეს არის თურმე უეკლო მაყვალი. მოხოთ, აბა როგორია? გვაჩვენეთ ამას? აი. ძალიან გემრიელია ორივე. და ესეც მარწყვები, ვაი, მე რომ ხილებიო. მაგარია. ესე იგი, ჩვენ ნახეთ ჟოლო, მარწყვი, მაყვალი და ახლა მივდივართ საზამთროს სანახავად, ხო? ესე საზამთრო. მივედით საზამთროსთან? აი, ახლა მარი დაგვათვალიერებინებს. ნახეთ, როგორი საზამთროებია? რესოყორლებიო. ეგერა. ეე, რესოყორელიო. აი, ხო განახე. ხა. კარგად თუ არ დააკვირდი არ. ვაი, მე ამას შეხედე. ყველაზე პაწაწუნა. სული. ეს არის ჭარხალი. ცოტა სხვანაირი. ხა, თურქურა? ხო. აი, ეს უკვე ძალიან დიდია. აბ გაქვს ქლიავი. აუ, მე მგონი ეს ქლიავი ძალიან მიყვარს, მე აბა გავსინჯოთ. თეთრი ქლიავი გასასინჯები? თეთრი ქლიავი? არა. ეს მიყვარს ძალიან, არ ვიცი ეს რომელი ჯიშია, მაგრამ ძალიან მიყვარს. და ამასობაში ნახეთ რა მჭირს. ძალიანაც დაკბენილი ვარ. ძალიან დამკვიდეს. მეგობრებას არის ყო მომენტი. ნახოთ რომელი მათგანი გადავახავს პირველად დავალებას. ხო. ნაცე. აჰა. ძა, ეგ არის. ჩვენი ცუგრიკოც აქ არის და წავედით. არ ჩავარდე მარი. ჩავარდა ვიღაცა. ამარი. ამას შეხედე. ჩავახიანებია. ძალიან ბევრი ასხია ამას. თეთრი ქლიავი, ძალიან კაი. აბა ნახოთ თეთრი ქლიავიც, მაინტერესებს. ხედავთ. ეს ახლა ჯერ არაა ხო მწიფე? როგორ არა? ა, უკვე მწიფია? ხო, უბრალოდ არა, არა. არა, ჯერ ცოტა მწვანეშია. მე მგონი რომ გაყვითლდება, მერე იქნება მწიფე. ვაი, მე რომ ხელა კურდღელია. აი, ეს ვიცოდით რომ უნდა გაეჩინა პაციენტი, მაგრამ არ გაეჩინა? არა. რა ხება და როგორი ფიქტინა? ძალამაზია. მოკლედ ჩვენ გავაკეთეთ ახალი სახლი. იგი ისმეთ, მარი გააგრძელე. შემოვძახე ჩათარის ბალკონზე. აშკარავენია. აჰა. აქ პირდაპირ ტარებია შეიძლება.
აჰა. ფეხს უნდა გაიხადოთ. აუცილებლად, აუცილებლად გავიხდით. ნახეთ, თელს კედელზე არის ფოტოები. თიკამ გააკეთა ეს ყველაფერი და როგორი ორგანიზებულია. ნახეთ. ეს კაბატონი ეკაიცანით? აიმე, მოი საათ კიდე ვიცნობ მე ხალხს. ე დედაჩემს აღარ ჩვენს ქორწილი. ბაქორწილში მეც ვიყავი. აუ ეს პატარაობა მახსოვს, ჩემთან იყავი და ძალიან დიდი ლოყები გქონდა და ცისფერი თვალები. დანარჩენს ყველაფერიც როგორც მიწიკწიკებული აქვს. ნახეთ. ნახეთ რაღაცა ტატუები. ვაი მე ეს რა მხევა. მოიცა, ავარჩიოთ ეხლა. ა, თიკასაც ფერადები. აუ, რა კარგები გოგთიკოში. მე გავიკეთებ მოდი ამას. როგორ უნდა გავიკეთოთ? წყალი, წყალი გა. აი ეს გამოვჭერით. მარი შენ რომელი გინდოდა? ეს. მარი ეს უნდა. მე დიდი. მოდი აი აქ. აი ეს თუ გავს ნახო? ხო, ეს თუ ეს. ახლა მე დახათო, ჩვენ დავიკრავთ ტატებს. საგაუ, ფასი გავიკეთო. მივიწებო ხელი ეს მივიდო? არა. არ უნდა? ცოტა ხანი დაელოდი ახლა. ჰა. ცოტა, ცოტა ხანი. მანამდე შენი გავაკეთოთ. ჩემი? ჰა. აბარა, ჩემი. რომელი ყო ეს ხო? ჩემი. აი მე რომ ასკეთე. მეც ვიქენ. ეს ტიკებები. ჰა. ჰა. ხათო. ჩემიც ე გრალომაზია. გრალომაზია. აბა ნახოთ. ცოტა ისნა. ვერ ხენი კარგად. მარა ოკეი. ეს ცოტა. აუ ეს მე. აი მარია მისი ვარ ალამაზია. ვარდისფერი ყავილია, ხო? ხო. ეს უყურე ხათო, აქ აქედან ძრებოდა, მაგრამ დანეკრო. აქედან ძრებოდა, მაგრამ დავა. ჰა. ნახეთ თამარისი რა მაგარი გამოვიდა. უმაგრა. ახლა ველოდებით ამას. ოკეი, ნახოთ აბა. ეს შედარებით კარგად გადავიდა, ნახე. არაფერი არ დაჩა თქმია. ნახე? აა. ეს ძაგაია. აი, ნახეთ როგორი გამოვიდა. მას შემდეგ რაც ეს ტატუები დავიკარით, გადავწყვეტეთ რომ მომზადებულიყავით გარეთ გასასვლელად და დავიწყეთ სხვადასხვა ტანსაცმლის მორგება. საღამოობით განსაკუთრებით კარგია ხოლმე მარნეულში, ვინაიდან ისეთი სიცხე აღარ არის როგორც მთელი დღის მანძილზე, არამედ საკმაოდ აგრილდება ხოლმე და ასევე ბავშვები, ახალგაზრდები, ყველა გარეთ არიან, სეირნობენ, ერთობიან და ასე შემდეგ. აქ მარის დახმარებით ვარჯიშობდი, მე ცოტა ტიკტოკები გადავიღეთ და შემდეგ უკვე გადავედით ფრჩხილების მოწესრიგებაზე. ეხლა მე და მარი ვემზადებით მანიკურის წასასმელად. პირველ რიგში მოვიშოროთ ძველი მანიკური. ეს ისაა კახეთის ვლოგში რო წავისვი. ბებია ჩემმა წაისვა და მე წავუსვი ბუფსიკას და მე მეც წავისვი. ხო, ყავისფერი უნდა მეყიდა, მაგრამ მუქი წითელი აღმოჩნდა. მუქი წითელი ეს? კი. აი მარი, რა კარგად გამაშორა. აი მარტო აქ დაგჭა ცოტა და всё. მეგობრებო, ჩვენ წავისვით ახალი მანიკურები, ეს ვარდისფერი. ხო და ეხლა მე წყალს გადავივლებ და მე ცოტა ხნით გავალთ გასასაიდნებლად და თან გაჩვენებთ ღამის საიმერლოს. ახლა იჩვენენ ესენი, უნდა წავიდეთ გარეთ, ხო გითხარით წეხან? ხა ჩვენ ვიპრანჭებით. უნდა გავიდეთ. უნდა გავიდეთ გარეთ. ისე პრაჭებიან, დადიან და დადიან. მოდი ნახოთ აბა როგორ ვარ. ასე გამოვიყურები. ასე გამოვიყურები. გამოვედით მეგობრებო. ოსეირნობთ, ყველანი აქ ვართ. აი აქ ახალი მშენებლობა არის, სხვადასხვის ბავშვებმა თქვეს რომ რიტუალების სასახლე შენდება. ხო და ნახოთ აბა. მოვედით მეგობრებო სტადიონზე. აქ ერთობიან ხოლმე თურმე ბავშვები, საღამოობით გამოდიან, რაღაცა აბიჟავენ, თელი ამბები და იქ მე მგონი რაღაცა ტრენაჟურებს ხედავ, ხო? ოკეი, მანდ მივიდეთ? ოკეი, წავედით მაშინ მანდ. მოვედით პარკში. მარიამი უნდა ვათამაშოთ ახლა აქ ჩამოსასრიალებლებზე. აი დაგინდა?
აა მაიდან ჩამოსრიავდები? მიდი აბა. ჩამოსრიალი აუ შენ მე მგონი დიდი ხარ უკვე ამეებისთვის ხო? მე დაწელი. გაგანა? გაგანა? ო მაი გოდ. მეგობრებო, ვიყიდეთ მზეს უმზირა. მარიამმა იყიდა ჩიფსები. ხოთა ხოს ფეინობთ აქ. ძალიან კაია, ძალიან კარგი ამინდია. ძალიან კაი ჰაერია. და რაღაცა სიწმარე სიმშვიდეა. აი ასევ სეირნობით საღამოს უკვე სახლისაკენ მიმავალ გზაზე და როდესაც გავიარეთ ბუნკერთან, პატარა მარიამ შევთავაზა რომ ის ჩიფსის შეფუთვა რაც ხელში ეჭირა, სანაგოში გადაეგდო. მარიამმა მითხრა რომ შეფუთვა ცარიელი არისო და ჯერ კიდევ იყო ცოტა ჩიფსი დარჩენილი, რომელიც თავის პატარა ძამიკოსთვის, ერეკლესთვის მიჰქონდა. აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი რომ მარიამისთვის არც ერთ ჩვენგანს ეს მითითება არ მიგვიცია და ამ პატარა უსაყვარლესმა და უთბილესმა ბავშვმა თავად გათვალა იმდენი რომ ჩიფსი თავისი პატარა ძამეკოსთვისაც წაეღო. მე პირადად ბავშვის მხრიდან ასეთი საქციელი პირველად ვნახე და განსაკუთრებით მესიამოვნა. ეს არის მათი დედის უთბილესი ნანას დამსახურება, რომელიც განსაკუთრებით დიდ ყურადღებას უთმობს ბავშვების აღზრდას და ეს ყველა დეტალში იგრძნობა. ამის შემდეგ დავბრუნდით სახლში და ვინაიდან ჯერ არ გვეძინებოდა, აი ასე გარეთ ვისხედით საკმაოდ გვიანობამდე და სხვადასხვა თემაზე ვსაუბრობდით. ძალიან სასიამოვნო დღე იყო საბოლოო ჯამში, აქ დავასრულებთ და ხვალ გავაგრძელებ ვლოგის ჩაწერას. თენდა კვირა დღე და როგორც საფხულს ჩვევია, დილიდანვე საკმაოდ ცხელოდა. თუმცა მიუხედავად ამისა, მარიამი საკმაოდ კარგ ხასიათზე იყო. მანამ სანამ აუში წყალი თბებოდა, ნანამ დილით გამოგვიცხო უგემრიელესი ქადები. ზოგადად ძალიან ძალიან მეყვარს ქადები, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ნანას გამომცხვარი კიდევ უფრო განსაკუთრებით გემრიელია. ამაზე დამეთანხმება მარიამი. ამის შემდეგ უკვე გამოვიცვალეთ. თიკამ მათხოვა ეს უსაყვარლესი ყვავილებიანი კაბა და მე და მარიამმა რა თქმა უნდა ბევრი ვიბოზიოთ. პირველ რიგში ჩვენი გეგმა იყო რომ წავსულიყავით მაღაზიაში და გვეყიდა ინგრედიენტები პიცისთვის. ნანა აკეთებს უგემრიელეს სახლურ პიცას, ამისთვის გვჭირდებოდა ინგრედიენტები, ასე რომ ყველანი ჩავსხედით მანქანაში და წავედით მაღაზიისკენ. ჩავიცით? რა ჩაიცვიგვა ჩვენე? ფიც ჩვენ გაგვიკეთე. აი? დედა რომელიც აღდგომისთვის. აღდგომისთვის რა გიყიდა? მაგა, ვინ მე შეგყევდა რა ხალა? აღზევში და დროს რაღაცებს. ხო, რა უნდა გავაკეთო? პიცა უნდა გავაკეთო. ჩემი პიცა. შენი პიცა. ჩვენ მოვედით ახლა სახლში. აჰა. პიცას გავაკეთებთ. აჰა, ოკეი. მერე შევიჭამთ. ხათო წავა, ცოტა ხარი მისცეინოთ, მაგრამ ისეთი მსხვილი წიტავ. ამასობაში ნანამ გამოგვიცხო პიცა და არ გაგიკვირდებათ თუ ვიტყვი რომ უგემრიელესი გამოვიდა, ვინაიდან ნანას მართლა სასწაული ხელი აქვს და აბსოლუტურად ყველაფერი ესეთი უგემრიელესი გამოსდის. ამასობაში თამარმა სიცხესთან გასამკლავებლად მოგვიმზადა ეს ცივი ყავა, რომელსაც შეულებრი ვარ სოხომ, მაგრამ მისი ხათრით დავლიე და ძალიან გემრიელი იყო. ამასობაში უკვე გადავინაცვლეთ ეზოში და მოვაწყეთ პატარა ფოტოსესია. ძალიან ბევრი ფოტო გადავუღე ბავშვებს, თვითონაც გადამიღეს, მერე ერთადაც გადავიღეთ და მოკლედ ამ ყველაფერს აუცილებლად იხილავთ ჩემს ინსტაგრამზე. უკვე შუა დღე იყო, შესაბამისად აუზით საკმაოდ გათბა და მარიამიც მოემზადა წყალში ჩასასვლელად. აბა მიდი. ჩახტი, ჩავიდე. ჩახტი. გამოცურე, გამოცურე. მარიამ, მაბანაგეთ მე. მე და მე და ჩახტი. აუსში გართობის შემდეგ გადავწყვეტეთ რომ გადავსულიყავით დედაჩემის მეორე დეიდაშვილის ოჯახში, რომელიც საკმაოდ ახლოს არის ჩვენთან და მანქანით გვჭირდება სულ რაღაც 5 წუთი. გამოვედით ახლა, გამოპრანჭულები ვართ და სადმე უნდა გადავიღოთ ლამაზი ფოტოები. მოდი გარეთ გავიხედოთ. ნახოთ ერთი აქ რა ხედები გვაქვს. აი, ლამაზი
ლამაზი ყვავილები ვნახოთ და გადავიღოთ სადმე. Hello. Ho, ახლა მიდის ხათო. მაცილებ. მე წავა ხათო სახლში. მანამ ჩამოვა მე კიდე. აჰა. და გამართობს კიდე. ვერ დამღლია. ტიკტოკზე რა დავაწერე, ვერ დავღალეთ მარიამი მეთქი, ახლა გააკეთა კომენტარი რომ ვერ დამღლით. აი ასე დასრულდა მეგობრებო მარნეულის ვლოგი. ძალიან კარგით რომ გავატარე ამ უსაყვარლეს და უთვლეს ბავშვებთან ერთად. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი გვერდი. უღრმესი მადლობა რომ გვიყურეთ, მომავალ შეხვედრამდე.